Დამშვიდობისა თქვენ უსმენ ჯაკო FM-ს ალღაზე 96 და 3 ეს გადაცემა ღია მიკროფონია მე ჟურნალისტი ნანა ჩოკორაია გახლავართ და ვაგრძელებთ მსოფლიო ჩემპიონატის გარშემო საუბარს ვიცით უკვე პირველი ფინალისტი დღეს ველოდებით ვინ იქნება მეორე გუნდი რომელიც საფრანგეთს დაუპირისპირდება ფინალში საფრანგეთის ნაკრების კომაგი გყავს სტუმრად ნიკა შენგელია ნიკა დღემშვიდობისა მოგესალმებით. დიდი მადლობა პირველ რიგში სტუმრობისთვის. ვინაიდან საფრანგეთის თემა ახალია, მოდი ამ გუშინდელი მატჩით დავიწყოთ ჩვენი საუბარი. არ აღმოაჩნდა ბელგიის ნაკრებს საჭირო რესურსი იმისთვის რომ შეეჩერებინა საფრანგეთი და იყო თუ არა იმის შანსი რომ ბელგიას ეს თამაში გადაერჩინა. შანსი როგორ არ იყო საკმაოდ ძლიერი ნაკრები ყავს ბელგიას თან უმეტესობა ერთ-ერთ საუკეთესო ჩემპიონატში მონაწილეობენ მათი ფეხბურთელები როგორც აზარი, დე ბრუინი და თუნდაც კომპანი კურტუა მგონია რომ ბელგიამ მაინც თავისი თავი ამოწურა ბრაზილიასთან იმიტომ რომ იქ ასე ვთქვათ შეაკლა თავი და ენერგია მთლიანად ბრაზილიას და საფრანგეთის გაგდება შემდეგ უკვე ძალიან რთული იყო ალბათ ბრაზილიის მერე უკვე და საფრანგეთიც ისე კარგად გამოიყურება რომ რა ვიცი მოველოდი პრინციპში რომ საფრანგეთი აი გატანილი გოლის შემდეგ ანგარიში შენარჩუნებაზე თამაში საფრანგეთის მხრიდან უკვე ტრადიციად იქცა ამ მსოფლიო ჩემპიონატზე. რამდენად ორგანული არის ეს იმ შემადგენლობისთვის, რომელიც იმ ვარსკვლავური შემადგენლობისთვის, რომელიც ამ გუნდს ყავს. საფრანგეთის ნაკრებს ყავს, ვფიქრობ, ამ მსოფლიო ჩემპიონატზე ყველაზე საუკეთესო უკანა ხაზი, იმიტომ რომ ძალიან რთულია მათთვის გოლის გატანა. ცენტრშიც ისეთი ფეხბურთელები ყავს კანტე, პოგბა და მატუიდი, რომ გოლს როცა იტანენ, შემდეგ ძალიან რთულია მათთვის ბურთის გატანა. არგენტინის ნაკრებმა მოახერხა ისიც იმიტომ, რომ ალბათ მხოლოდ შეტევაზე ფიქრობდა და 4 უპასუხო გოლი გაუშვეს. საფრანგეთი რა ვიცი. არის საჩემპიონო გუნდი. ნამდვილად, იმიტომ რომ ერთ-ერთი მე მგონი ყველაზე რთული გზა გაიარა ბელგიასთან ერთად და საკმაოდ რთული მოწინააღმდეგეების შეხვდა და სადაც აქამდე გავიდა ვფიქრობ რომ ფინალშიც რთული სათქმელია ახლა ფინალში ვინ მოიგებს მაგრამ არ მგონია რომ ეს შანსი მეორეჯერ გაუშვა ხელიდან იმიტომ რომ 2 წლის წინ გვახსოვს ევროპის ჩემპიონატი წააგეს საკუთარ ქვეყანაში და არ მგონია რომ მეორე ფინალი ზედიზედ გადააბანწადებით. რომელი მეტოქე უფრო კომფორტული იქნებოდა დეშამის გუნდისთვის, ხორვატია თუ ინგლისი? ალბათ უფრო დაღლილი ხორვატია, იმიტომ რომ მათ ყავთ რამოდენიმე გამორჩეული ფეხბურთელი მხოლოდ და ინგლისის ნაკრები უფრო შეკრული გუნდი მგონია, უფრო დაბალანსებული ყველა პოზიციაზე. და უფრო მგონია რომ ინგლისელების წინააღმდეგ გაუჭირდებათ თამაში ვიდრე ხორვატების. გადავიდეთ დღევანდელ მატჩზე ინგლისი-ხორვატია ანონსი პრინციპში უნდა გვპირდება რომ კარგი სანახაობა უნდა იყოს იქიდან გამომდინარე თუ რა ფეხბურთს თამაშობს წელს ინგლისის ნაკრები და იქიდან გამომდინარე რასაც გვიჩვენებს ხორვატიის ნაკრები ერთის მხრივ ინგლისის შემთხვევაში გვაქვს ძალიან დაბალანსებული გუნდი არავარსკვლავური ესეთი კაშკაშა ვარსკვლავური შემადგენლობით და მეორეს მხრივ დაბალანსებული მაღალი კლასის და ძალიან მებრძოლი მენტალურად ძალიან მებრძოლი გუნდი. როგორ თამაშელოდებით დღეს? ცოტა უცნაური შეხედულება მაქვს ხორვატიის ნაკრებზე, იმიტომ რომ აი მოდრიჩი, რაკეტიჩი და ეს წამყვანი ფეხბურთელები იმდენად ხშირად უწევთ მათ ამ 1 წლის განმავლობაში იმდენად ხშირად უწევდათ რეალში, ბარსელონაში გამოსვლა კვირაში 2-3 თამაში ჩატარება, რომ გონია რომ საკმაოდ გადაღლილები არიან იმისათვის, რომ ინგლისელებს სათანადო ის გაუწიონ, იმიტომ რომ გამოჩნდა რუსეთთანაც, დანიასთანაც, რომ ხორვატები შედარებით სხვა ნაკრებთან შედარებით დაღლილები ჩანან. და ინგლისელებს კიდე, რა ვიცი, ფიქრობ, რომ ამ ეტაპამდე ყველაზე მარტივი გზა გაიარეს.
ჯგუფური ეტაპიდან მოყოლებული, ტუნისი და პანამა საერთოდ როგორ მოხვდნენ ჩემპიონატზე ცოტა გაურკვეველია. და აი შვედეთი იყო მე მგონი ყველაზე ისეთი მეტოქე ამ ეტაპზე ვინც შეხვდა და მათთანაც ძალიან საკმაოდ კარგი თამაში აჩვენეს და ფიქრობ რომ ხორვატებიც გაუჭირდებათ, მაგრამ უფრო ინგლისი საფრანგეთის მგონია. აი შვედეთთან ძალიან საინტერესო სტატისტიკა იყო, 2 ზუსტი დარტყმა კარში და ორივე რეალიზებული გოლი ინგლისის ნაკრების მიერ. აი ეს ზოგადად მომენტების რეალიზება მიანიშნებს გუნდის კლასზე ალბათ რა. ეს იქნება თუ არა მთავარი კოზირი დღეს საუთგეიტის გუნდისთვის. საკმაოდ კაი მეკარე ყავს ხორვატებს. რა ვიცი, აი საფრანგეთი გამახსენდა ისევ, რომელიც 6 დარტყმა ქონდა ორ თამაში და 6 უპასუხო გოლი გაიტანა. ფიქრობ, რომ აი ინგლისი ცოტა რთული სათქმელია ესე ახლა. ძალიან კაი შემსრულებლები ყავთ ესე რომ ვთქვათ, ჰარი კეინი, სტერლინგმა დიდად ვერ დაგვამახსოვრა ამ ჩემპიონატზე თავი, მაგრამ აი ინგლისის ნაკრებიდან ყველაზე მეტი მოლოდინი მაქვს მაინც სტერლინგის მხრივ, იმიტომ რომ ჯერჯერობით არ უჩვენებია ის თამაში, რაც მას შეუძლია რომ აჩვენოს და აი მანჩესტერ სიტიში მაგალითად წინვალი სეზონი ქონდა, ერთ-ერთი წამყვანი ფეხბურთელი იყო ინგლისში და ამ სოფლიოზე ცოტა მოიგოჭრებს და რა ვიცი, საინტერესო თამაში იქნება ძალიან ცოტა შესაძლოა კავშირში არ არის, მაგრამ ნებისმიერ დეტალს ფეხბურთში мотиваციის თვალსაზრისით აქვს მნიშვნელობა. თუ გავიხსენებთ მსოფლიო ჩემპიონატის მასპინძლობის კანდიდატებს, რუსეთმა სწორედ ინგლისთან ბრძოლაში მოიგო ამ ჩემპიონატის მასპინძლობის უფლება. ალბათ ძალიან სიმბოლური იქნებოდა ინგლისის ნაკრებს, რომ რუსეთიდან წაიღო მსოფლიო ჩემპიონატის თასი. აი ასეთი დეტალები თქვენი აზრით იქნება თუ არა, აი რაღაც ხელისშემწყობი პირობა мотиваციის გაზრდის თვალსაზრისით. კი, რა თქმა უნდა, იმოქმედებს თავისთავად, მაგრამ არ მგონია ხე მსოფლიო ჩემპიონატზე ყველა ფეხბურთელი და ყველა ნაკრები იმდენად მოტივირებულია, რომ არ მგონია პლუს კიდე რამე мотиваცია ჭირდებოდეთ მათ, რომ ვინმესთან ბოლომდე დაიხარჯონ და საინტერესო იქნებოდა ის ინგლისის გამარჯვება რუსეთში, მაგრამ რა ვიცი. აი ხორვატებს და ინგლისელებს თუ შევადარებთ, რომელიმე გუნდმა უჩვენა თუ არა თავისი მაქსიმუმი ჯერ? ალბათ ხორვატებმა. ინგლისი იმდენად შედარებით ის ცოტა სუსტი მოწინააღმდეგეები შეხვდნენ, რომ იმდენად ბოლომდე არ მგონია, რომ ეს გუნდი დაიხარჯა. თან ახალი ფეხბურთელები ყავთ, სრულიად ახალი ნაკრებია, განსხვავებული წინა ინგლისის ნაკრებთან შედარებით, იმიტომ რომ გვახსოვს ჩვენ ინგლისის ნაკრები გამოირჩეოდა ყოველთვის ვარსკვლავებით, ეს ბეკემი, სკოულზი, ლამპარდი, ჯერარდი, ის თაობა წავიდა და ეხლა რაღაც თითქოს ერთგუნდად არის შეგრული, საუთგეიტმა მოახერხა ეს და ძალიან მესიმპათიურება ეს ნაკრები თავის მე მგონი ლიდერით უკვე ჰარი კეინით. არის თუ არა აი კარგად მორგებული მთავარი მწვრთნელი ინგლისის ნაკრებისთვის საუთგეიტი? მე მგონი ზუსტადაა შერჩეული, თავიდან სანამ მსოფლიო ჩემპიონატი დაიწყებოდა ვფიქრობდი, რომ აი რატო საუთგეიტი, არც ისეთი გამოცდილება არ ქონია, მაგრამ საკმაოდ კარგად გაართვა თავი ამ მსოფლიო ჩემპიონატს და აი გამოჩნდება ხორვატებთან დღეს. დაშოთ თუ აი წინა ფორმაციის ინგლისის ნაკრებებს ავიღებთ, რომლებიც წინა მსოფლიო ჩემპიონატებში თამაშობდნენ და რომლებიც ალბათ 10 თავით უფრო დიდი პროფესიონალებით და ვარსკვლავებით იყო დაკომპლექტებული, მათგან ითხოვდნენ აპრიორი შედეგს ინგლისის ნაკრების გულშემატკივრებიც და პრესაც ინგლისური, რომელიც გამოირჩევა ყოველთვის თავისი აქტიურობით და
ამ შემთხვევაში შესაძლოა ეს მოთხოვნები დიდად ყოველ შემთხვევაში მე არ წამიკითხავს რომ ინგლისის ნაკრების მთავარი მიზანი უნდა იყოს მსოფლიო ჩემპიონატის მოგება და სხვა ვარიანტი არ განიხილება. ეს უფრო კომფორტულ სიტუაციაში აყენებს თუ არა ინგლისის ნაკრებს. რა თქმა უნდა, აყენებს, გამახსენდა თქვენ სიტყვებზე ეგრევე ბრაზილიის ნაკრები, იმიტომ რომ ყოველ მუნდიალზე მთელი მსოფლიო ახსენებს ხოლმე ბრაზილიის ნაკრებს და ცოტა მეუცნაურება კიდევაც, იმიტომ რომ ეს ბრაზილიის ნაკრები, რა ვიცი, აღარაა ეს ბრაზილიაც, ის ბრაზილია რაც იყო და მხოლოდ ეს ნეიმარი და 1-2 ფეხბურთელის გაბწყინებებს ხედავთ ხოლმე და ცოტა მაღიზიანებს კიდევაც ეგ დამოკიდებულება აი ამ ნაკრების მიმართ, რომ ყოველთვის პირველ ფავორიტად ახსენებენ ხოლმე და ინგლისის შემთხვევაში რა თქმა უნდა, ანუ შედარებით კომფორტულ სიტუაციაშია, რადგან არც სოფლიომდე და არც ეხლა არ მესმის მაგაზე საუბარი, რომ გინდა თუ არა სოფლიო ჩემპიონები უნდა გახდნენ. და ეს ალბათ ფსიქოლოგიურად გაუადვილებთ მათ დღის თამაშს. ზოგადად მსოფლიო ჩემპიონატზე მინდა გკითხოთ არაერთგვაროვანი დამოკიდებულებები არსებობს მოისმენთ სოციალურ ქსელშიც ისეც გულშემატკივრების მხრიდან რომ ძალიან დიდი ნაწილი გულშემატკივრების არ არის კმაყოფილი ალბათ იმიტომ რომ ბევრი ფავორიტი გუნდი ადრეულ ეტაპზე გამოეთიშა გათამაშებას. თქვენ როგორ შეაფასებთ ხარისხობრივად წლევანდელ მსოფლიო პირველობას? ასუხობს ის მსოფლიო ჩემპიონატის ესე ვთქვათ სტანდარტის მოთხოვნებს? მგონია რომ ყველამ უკვე იმ დონეზე ისწავლა ფეხბურთის თამაში, რომ ყველა გუნდი აი ჯგუფურ ეტაპებზე იმდენად კარგად ითამაშა, თითქმის ყველა ნაკრებმა ისევ ტუნისი და პანამა და განსაკუთრებით გამოყო, იმიტომ რომ რაღაც გაურკვეველი იყო ჩემთვის როგორ გავიდნენ ეგენი. საერთოდ სოფლიოზე საკმაოდ უკვე თუნდაც აი რუსეთის ნაკრები იმის მიუხედავად რომ ბევრი იყო იმაზე საუბარი რომ რადგან რუსეთში ტარდება რაღაც მოისყიდეს ბევრი რაღაც უაზრობები გავიგე ამასთან დაკავშირებით მაგრამ აი რუსეთის ნაკრების და სხვა ნაკრებებიც თითქოს უკვე გამოჩნდნენ მაგ ქვეყნებშიც ისეთი ფეხბურთელები რომლებიც საკმაოდ კარგად გამოიყურებიან და კარგად თამაშობენ და თვლი რომ ერთ-ერთი საუკეთესო მსოფლიო ჩემპიონატია წელს. შესაბამისად კითხვის ნიშნის ქვეშ ის 4 საუკეთესო გუნდი რომელიც იბრძოლებენ ჩემპიონობის და მესამე ადგილისთვის აბსოლუტურად ღირსეული გუნდები არიან. რა თქმა უნდა. და ძალიან საინტერესოა ის რომ 4 ნაკრები ევროპას წარმოადგენს. არ გაიცვალა. ასევე მინდა ერთ სიახლეზე ვკითხოთ ვიდეო რეფერის გულისხმობა, რომელიც პირველად იქნა აპრობირებული მსოფლიო ჩემპიონატზე. როგორ შეფასებას მისცემთ, რამდენად ხელი შეუწყო ფეხბურთში სამართლიანობის, არ ვიცი, აღდგენას თუ დამკვიდრებას თუ არ ვიცი, მოკლედ სამართლიანობის მომენტს რამდენად უწყობს ვიდეო რეფერი? ინგლისის ნაკრებზე საუბრობდით და გამახსენდა ლამპარდის გატანილი გოლი მუნდიალზე, რომელიც არ ჩაუთვალეთ ზუსტად იმის გამო, რომ არ იყო ვიდეო რეფერი და რა თქმა უნდა მივესალმები და მეც რა თქმა უნდა ბევრს ფიქრობდი მაგამდე რომ უნდა შემოეტანათ თუ არა ეს ვიდეო გამეორებები, მაგრამ აუცილებელი ყოფილა და თან ხელი არ შეუშლია არაფრისთვის პირიქით ჩვეულებრივად ისე ტემპში მიდის თამაშები, არც დრო იკარგება და არაფერი ძალიან პირიქით განვითარდა ამ ხრივაც ფეხბურთი. ყველაზე ლამაზ ნაკრებად რომელი გუნდი გეჩვენებათ წელს? სანახაობრივი. ცოტა უცნაური შეხედულება მაქვს საერთოდ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ არ ვთვლი რომ მაინც და მაინც ნაკრები ან გუნდი უნდა იყოს შემტევი ფეხბურთი. იმიტომაც ხარ ჩელსის გულშემატკივარი. იმიტომ ანუ ძალიან მომწონს დაცვითი გუნდები, ძალიან დიდ პატივს ვცემ ჟოზე მაურინიოს დაცვით ფეხბურთის სტილს და ამიტომ ისევ საფრანგეთის ნაკრები მინდა გამოყო, რომელიც ძალიან ორგანიზებულად იცავს საკუთარ კარებს, უკანა ფლანგზე ძალიან მაგრად განან და შეტევაშიც როცა საშუალება ეძლევათ ძალიან კარგად თამაშობენ. ამიტომ საფრანგეთის ნაკრებს გამოყოფდი ყველაზე მეტად რაღაც ვფიქრობ, რომ სხვაგან დგანა.
რა ჯობია ნეიტრალური გულშემატკივრისთვის ფინალში საფრანგეთი ინგლისის წინააღმდეგ? კი, აშკარად. უფრო წინააღმდეგობას გაუწევენ ინგლისელები და ხორვატებისგან არ ველოდები ესეთ წინააღმდეგობას. ვფიქრობ, რომ ადვილად მოუგებს ხორვატიას საფრანგეთი. ძალიან დიდი მადლობა ნიკა სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. არც კარგი საფეხბურთო საღამოები მინდა დარჩენ რაღა დაგვრჩა, სამი თამაში დაგვრჩა მსოფლიო ჩემპიონატზე, თუმცა იმედი მაქვს, რომ ეს შეხვედრები იქნება ისეთი, რომელიც ჩვენს გულშემატკივრების ესე ვთქვათ გონებაში ძალიან დიდხანს დარჩება. გულდასაწყვეტია რომ თავდება უკვე სოფლიო ჩემპიონატი და ხოლმე ძალიან მალე გაიარა ამ ერთმა თვემ ასე ხდება. ხო და შესაძლოა აი ამ ხანგრძლივობის გამოც ბევრი გულშემატკივარი და კომაგი უფრო მეტად არის მიჯაჭვური საკლუბო ტურნირებზე, იმიტომ რომ დროში ძალიან დიდხანს გრძელდება ხოლმე და უფრო მეტად გვაქვს ჩვენი საყვარელი ფეხბურთელების თუ კლუბების ნახვის საშუალება, მაგრამ მსოფლიო ჩემპიონატი ძალიან მნიშვნელოვანი ტურნირია და ამას ჩემი აზრით ვერ დაჩრდილავს ვერასდროს ვერც ერთი საკლუბო ტურნირი. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებით თქვენ მოწვევისთვის. დღეს ღია მიკროფონი ამით დასრულებულია. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით 14 ივლისს, ანუ მაშინ როცა გაიმართება შეხვედრა მსოფლიო ჩემპიონატის მესამე ადგილოსნის გამოსავლენად. იცხოვრეთ ფეხბურთით, გიყვარდეთ ფეხბურთი, მომავალ შეხვედრამდე გამშვიდობებით ნახვამდის.